დაითმინე ბოროტება. დაითმინე ბოროტება რას ნიშნავს? შენ რო ასე ცხოვრობ, რომ ბოროტება კი არ გაიქცევა. პირიქით უფრო შემოვა და დათმენა ნიშნავს, რომ არ გქონდეს ცდუნება, რომ ბოროტებას ადამიანური შესაძლებლობებით დაუპირისპირდე. ადამიანური ფსიქოსომატიკით დაუპირისპირდე, იმიტომ როგორც კი ბოროტებას შენ უპირისპირდები და ყველაზე საშინელება, არ დაუპირისპირდე ბოროტებას შენი სიმართლით. როგორც კი შენ შენი სიმართლით ბოროტებას დაუპირისპირდები, შენც ბოროტი ხდები. იმიტომ რომ ზუსტად იგივე მეთოდებს იღებს. ეგ უნდა ეშმაკს. რომ აი ზუსტად იგივე მეთოდებით დაუპირისპირდე, როგორი მეთოდებითაც იქიდან მოდის შემოტევა. რომ ისეთი გახდე ზუსტად, რომ დაემსგავსო იმას, ვინც შენ გინტევს, ვინც შენ შეურაცხყოფს, ვინც შენ ბოროტებას გიკეთებს. ამიტომ გეუბნება დაითმინე ბოროტება და აკეთე მახარებლის საქმე, ანუ ქრისტეს საქმე გააგრძელე. ქრისტეს საქმე გააგრძელე და კეთილად აღასრულე შენი მსახურება. კი არ აღასრულე, არამედ კეთილად აღასრულე. ეს არა როგორც დაქირავებულმა, არამედ როგორც უფლის მოყვარულმა. ესე აღასრულე შენი მსახურება.